TikTok-ზე ვიღაცამ გაჩნდა ტრენდი ჩემზე, რაღაცა ცხვარი მგლის ტყავშიო თუ როგორც არის რა, კი, ხო მგელი ცხვრის ტყავში, რა მაგრა ვთქვი. <laughs> რაღაცა ტრენდი არის მოკლედ რა, ფსიქოპატად გამომიყვანეს და <laughs> გავიცინეთ გვეყოფა უკვე ოჯახის წევრებიც ნერვიულობენ და მწერენ რა ხდება ხომ მშვიდობა გაქვო. მადლობა ვინც გააკეთა, სასაცილო იყო, მაგრამ всё გვეყოფა. და ეს გახლავთ ორი თვის შემდეგ მიმები. ინტროს მუსიკა. დღევანდელი ვიდეოს სპონსორია Elite Mobi, ორიგინალი ტელეფონები ამერიკიდან ყველაზე დაბალ ფასად. What up? It's Beka. გამარჯობა ხალხო, როგორ ბრძანდებით, დაგიბურდით მომდევნო ვიდეოთი. როგორც იქნა მიმებს ვწერთ. ორი თვის შემდეგ, ორი თვე გალოდინეთ ხალხო, ძალიან დიდი ბოდიში ამისთვის, მაგრამ არ მეცალა ფიზიკურად. თან ამ შოთას ვწერდით, თან მუშაობდი იქ, რემონტი გვაქვს ბებია ჩემთან და რა ვიცი. ძალიან გადავიღალე, გადავიკარგე და დრო არ იყო ფიზიკურად. Subaru-ზე არ შეჩერებულა სასტავ მუშაობა, უბრალოდ დრო არ მაქვს რომ ჩავწერო ვიდეო. ეგეც იქნება. მაგასაც ცოტა ხანი პაუზა მოუწია, ვიცი, ძალიან გინდათ მაგის ვიდეოებიც, მაგრამ ფარები ჩამომივიდა, ახალ უკანა ფარებსაც მივაყენებთ და გავაგრძელებთ მაგ Subaru-ს სერვისს, მე არ მინდა მაგ მანქანის მიტოვება, ძალიან საინტერესო გახლავთ. ასე რომ, და ხო, ახალი კანონის მიხედვით ქარხნული გამშვები უნდა ვუშვებო სავარაუდოდ, იმიტომ რომ არაქარხნული ვიყენია როგორც ვიცი. მაგრამ ხმა არ აქვს. რავი, აბა ვნახოთ. კაი, ეგ თემას გადავუხვიეთ, დავიწყოთ რეაქცია მიმებზე. ძალიან ბევრი დაიპოსტა, მაგრამ ყველას რა თქმა უნდა ვერ განვიხილავთ, შევარჩევთ საინტერესოებს და ის გამოჩნდება ვიდეოში. ასე რომ ჩაუჯექით. საიდან ხარ აქ, რამ ჩამოგიყვანა? საქართველოდან ვარ, იქ უფრო ცხელა. მართლაც ხალხო 41 გრადუსს მიჩვენებდა მანქანის თერმომეტრზე. არ მახსოვს ეგეთი რაღაცა დაეწეროს ჩემ მანქანას მაქსიმუმ 36 გრადუსამდე ადიოდა ყოველ წელს, მაგრამ ანუ ეს წელი რაღაც საშინელება არის. სლენდერა მადლობა საყვარეროს დასრულების შემდეგ. დიახ, ეგ იყო ძალიან მაგარი შეგრძნება. საშინელება იყო მაგ თამაშის გავლა. როგორღაც დავასრულეთ სასტავ ასე რომ საღოლ ჩვენ. აი ეს ტიტული ტყუილა არა მაქვს. მაგრამ როგორც გავიგე, კიდევ ახალ თამაშზე მუშაობენ დეველოპერები, რომელსაც ჰქვია უსაშველოები, დიახ, უსაშველოების რეჟის თამაშიც გაიჩიტება. მაგრამ ერწმუნეთ, მაგასაც დავხურავ. საბოლოო ჯამში ნერვები როგორ დონეზე მექნება არ ვიცი, მაგრამ ჯერჯერობით კარგად ვარ. ცოტათი კარგად ვარ. მე და ბიჭები შენს მოსატაცებლად მოვდივართ პატარავ. სხვათა შორის კეთილები არ მაქვს ნანახი ხალხო. ვიცი, ბევრს არ მოეწონება ეს ფაქტი, მაგრამ ფიზიკურად არა მაქვს ნანახი. უსაშველოები მაქვს ნანახი. ეგ კეთილები არ მინახავს. რატო? რა დავაშავე? რა დაგიშავეთ? ანუ რატო? რისთვის? მაგრამ გავარ კონჩიტას რატომღაც. <laughs> არა, სიმაღლე მიხდება, ვერაფერს ვერ იტყვი. ეს რა არის ჩემი? გავატარეთ ხელოვნური ინტელექტის ცუდი გამოყენება კვლავ. POV როცა მეზობლის ბავშვი ჩემთან გადმოვიდა. <laughs> მათამასებ? არა. თამასები გაქვს? ეს არის მე და G2G-ს ეპიკური ოფენინგიდან ამონარიდი, უეჭველი გადადით G2G-ს არხზე და უყურეთ ჩვენს ოფენინგებს. ძალიან მაგარი რაღაცები ხდება და კიდე ბევრჯერ გადავიღებთ სავარაუდოდ. ეს რა არის? ეს ის თამაშია Planet of Lana? რამდენი მიმქულავ მაიცა? აა, აქ თოკი მაქვს და ავალ ზემოთ. აუ, რა გამხდარი ვარ ბიჭო! არა ხა ესეთი უფრო კარგი ვიზუალი მაქვს ხალხო თუ ეხლა? ანუ ეს ძალიან გამხდარი ვარ, რაღაცნაირი სიფათი მაქვს. არ მომწონს ეს ბექა. ძალიან გამხდარია. ეხლა რაღაცნაირად ყუაზე ხარ, ძიასავით ვარ. გადავუხვიეთ თემას. გვაგრძელებთ. აბა რა ხდება? ბაზარი არა, მოი აქ დამელოდე. გენიოსი ვარ, რა ვქნა? გენიოსი ხარ. ძველი მიმია. ძალიან ძველი მიმია. მაგრამ იმიტომ ჩავსვი ამ ვიდეოში, ესეთი გამხდარი ვარ. <laughs> და უნდა აღმენიშნა. ამეღნიშნა თუ აღმენიშნა? აღმენიშნა, ამეღნიშნა, აღმენიშნა, ამეღნიშნა. მადლობა თამაშისთვის და შეგვაფასებთ. გავსპამებთ, იმიტომ რომ მართლა კარგი. The end. Next. Next უსაშველოები, ბაზარი არაა. როგორ გრძნობს თავს მადლობა საყვარელოს დეველოპერი, როცა Slender BM-ი გააგიჟაო? ეს გიგაჩადის მიმები კიდე აქტუალურია? ოკეი. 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 კრეატიული დამიონკეს თუ კუნკრს მიმი. უყიდი პაპა ჩემს მონობაში მდგომარეობა რის ანუ არის ძველი და არის რაღაცა 200 ლარი. რატო? რა დაგიშავათ ამ კაცმა? 7 წლის მე თავი ბოდიბილდერი მგონია. ნახე სტანზე ვარ რა გინდა ძმოი. აი ეხლა ამ კბილის ჯაგრის გავიკეთებთ რა. ეს ბევრს არ მოეწონა. არ დამისრულებია. ტრაზე ბევრი რაღაცა შეიძლება დასრულდეს, ანუ დაიწყოს. ტრაბზონი, ტრაპეცია, ტრამვაი. მოდი და გაიგეთ აქ რა იყო ნათქვამი. აქ უკვე თქვენ ხართ მთავარი დირთი მაინდერები, დიახ. აუ ეს მენტალიტი მიმი მომეწონა ძალიან. რომ ზედმეტი ლაილაის გარეშე იმედია არაფერს აღარ გავიკეთებ ტრაპეციაში. მართლა გამაგიჟა. ძალიან მართლა გამაგიჟა მაგ ლეველმა იმენა. ალბათ იცით ეგ უკვე შენი დედა მიწა, დედა მიწა, ხალხო, დედამიწა. რა იცით მე იქ რას ვიძახი? შენი დედამიწა, ჩვენი დედამიწა. რა თქმა უნდა. დედამიწა. მისი დედამიწა. What the აი, საიდან მოგაფიქრდათ ეს მაინც? ამიხსენით. რატო? ოკეი, ჩაგეთვალათ. აა, კარგად ვიცინე. ანუ ეს ლეველი ყოფილა ყველაზე გამაგიჟებელი. აქ სულ გავრეკე. რა სიფათები მივიღე იმენ, არც მახსოვდა. ზოგჯერ სასტავ ისეთი დაღლილი ვწერდი ამ ვიდეოებს, არაფრის თავი არ მქონდა და ახალიდან მაფხიზლებდა მოკლედ ეს თამაში. სოფელში ბებო ძროხებს დევნის თუ დენის რა არის? ჰაია! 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 ჰაია მეთქი. ეხა ნელა ჰაია. ეხა იყოს ჰაია, ჰაია, ეს. დიახ. ოკეი, დევნის ანუ. ფსიქოლოგიურ მდგომარეობაზე დამერხა ძალიან აი ყოველ ჯერზე რატო? რატო მეცინება ამ დამპალ, დაძველებულ, გახრწნილ მიმზე, რაღატო მეცინება ხალხო? დედა, შენი ძმაც ათამაშე Xbox-ზე, ამ დროს ჩემი ძმა. ოკეი. ბექა, რომელ გზაზე წავიდეს, ზემოთ თუ ქვემოთ? ანუ იქნებ ქვემოთ რაღაცა ხდება, რა იცით, ანუ იქნებ მატყუარაა რომელიღაცა. მაგიტო ვთქვი, ეგ შეკითხვა მაგიტო დავსვი. მა ჭიდაობაზე არ დავდივარ, უბრალოდ გორელი ვარ. რა თქმა უნდა, გორელები კაი მოჭიდავები არიან, ხო? შენ დაგჭირს ერთი ირაკლი, შენ? არა, არ ვიცი როგორ ჭიდაობს ირაკლი. ეგ საუნდი უნდა დაგედო მანდა მაინც. ძალიან ძველი ეპიზოდიდანაა. აუ, მიმების რამდენი ეპიზოდი მაქვს დადებული სულ კი არ მახსოვს. სასტავ რამდენი ეპიზოდი დავდეთ უკვე მიმების? უნდა ვნახო პლეილისტში. 96 ვიდეო? What? 96 მიმების ეპიზოდი ავტვირთეთ უკვე? ეს იქნება 97 და სამ ეპიზოდში 100 ეპიზოდი სპეშიალ გვექნება? What? რამე უნდა ვქნათ განსხვავებული. რავი, შემომთავაზეთ, რა გავაკეთოთ? POV როდესაც დაიბადე და არყვე ბიჭი ხარ თუ გოგო რაო? ჩუჩუ მაქვს? არ გეპატიებათ. საერთოდ. აქ რა ხდება, ბექარიებს ჩალიჩობ. მოიცა, ცოტა დავიკელი, ხო? ერთი წამი. მე მგონი ცოტა რო რაღაცა მოვიკელი იქ შაურმები. აბა, რომელი ხართ ჩემ ტანზე? ჩაგეთვალა. ნაის. კარგად კი შევისუნთქე, რა გინდა. მომენტი, როცა ქართველ გრუშას არასწორად დაარტყი. რანაირად მოიცა. ოკეი. რირა ორ ჩემი ეს მევასება ესენი მაიცა. რირა ორ ალ-კაიდა. ალ-კაიდა, ბაზარი. ალ-კაიდა ორ ქომა. ქომა. ქომა ორ აფსიდს. ქომა. ქომა ორ ბარბერ კინგ. ბარბერ კინგ. ბარბერ კინგ. არ ყოველ ჯერ ეს ვცდილობ. ბარბერ კინგ ორ ჰარი პოტერ ობამა. ბარბერ ჰარი პოტერ ობამა და სონიკია ბიჭ. ოკეი. What? ბარბერ კინგ ორ გეის. ახ, ჩემს აღო. კარგია. გეის. Gays в любом обличии. Gays or Fuma? Gays. Gays or Gusi Gusi? გუსი გუსი. Gusi გუსი გუსი. Gusi or Loca Gola? ლოკა ღოლა. Loca Gola or Leopard? ლოკა ღოლა. ლეოპარდ. Loca Gola or кроссовки? კროსოვკი. Кроссовки or Googles? Google. Googles. ოღ, ჩემი რა არის Googles? ძალიან მაინტერესებს. Googles or сука суперстар? სუკა სუპერსტარ. ჰუ, კაი ვიდეოა. სუკა სუპერსტარ. Сука суперстар or херня? Nice. ხერნა, ხერნა, Херна or Супермен? ხერნა. Херна or Супермен. Шрек 2? შრეკ 2. ჰალკია და შრეკ 2. Shrek 2 or Samsung? Shrek. შრეკ 2 და. Shrek 2 or Okidoki? ოკიდოკი. Okidoki or Nice. Or Mountain View? Mountain Or View. Hike? Or Shockers? Shockers. Shockers or ZFC? ZFC тогда. ZFC or Future Cola? ZFC. ZFC or Hugo Boss? ძალიან დიდი ვიდეო, ვაფშე ვერ გვეყოფა, არ შემილია ამდენი. მოიცა რას მაჭმევ? ნამცხვარია? მინდა მომე. მინდა მომე. აქ რა ხდება? მოიცა რა მოხდა იქ უკან ვერ დავინახე, ვინ წაიქცა? პროსტა ხელი მოიქნე დავარდა, ოკეი. რაო, გია ჭაჭანიძე. ოკეი, დაიწყო. მელას ურწუმია. თუთა სხირტლაძე. კონორ მაკრეგოგი. მაკრეგოგი. ბარნი ჯოხაძე. ნაის. ლოტო ფოლადაშვილი. ჯულიან რაგნარი. ხო არ ღადაობს, საიდან გაფიქრდებათ? სალომე მურაბიშვილი, ზარიკო ბურგერი. ზარიკო ბერგერი ხო წერია მაგას. ვაჰ ბიჭო, პრესი დამეჭიმა. გიორგი ბატუტაშვილი. ნაის. ტყემალი ბაღაშვილი. სად ჩითავთ ჩემი კაი? 23 ფოტოა, ეხლა ყველა სხვა არ გადაუვლი. აა, ბაგაჟს უნდა შევამოწმო იარაღებს და რაღაცეებზე? პრობლემა არ არის. ნუ გაცრევათ, open close, ეს რა არის? ეს რა არის? Confiscate. ოპა, ბაზარი არა, ვიცოდი. რა ვარი ბიტა გაეძრო. Which footballer name would you give Mio? Kilogram Mbappe. Kevin De Buffy. The Great Wall of Diabetes. ბიჭო, ეს რეებია. ლამინ იამ იამ საღონ. რობერტო ტაკოს. სიერ ასი. ჰანგრი კეინი. იამილ კებაბს. იო. კაია. No blushing, no smiling, no looking away, no chuckling. კაი. Poker face-ი ანუ. ბაზარი არა. არაფერს არ ვიმჩნევთ. არ გამივიდა. ჩემ ბრალი არ არის. აი ამაზე გამეცინა. მე მგონი ეცადე არ გაიცინო ჩელენჯი გვაქვს გადასაღები და ნამდვილად ჩავფლავდები მანდ. ბრასლეტი რომელიც დენს ირტყმეინება, როდესაც იგინები. ქართველები. ძველი მიმია, მაგრამ ნაის. მოიცა, ეგ ის ბაუში არ არის რაც შენ მგონია, всё ჩამოსქროლეთ. ძრავი რამდენია? 5 და 5 კომპრესორი. აბა შევხედოთ. რომელია ძრავი? ოკეი. უკომენტაროთ. ხო მშვიდობა აქ. სხვა კაქტუსებთან ერთობოდა და დავსაჭიო. გავუშვი ხელი რა. ჩემ შვილს უნდა რომ დაგენახოთ რა დადადაებს იძახის უკვე, მოდი. პატარა მსუქანი ქალბატონი უნდა განახოთ. გაგა. რაო მამა. ნახეთ უკვე რამხელა გოგო ვარო. ა? აბა ხელი დაუქნიე, კარგად გოუთხარი. ეს ვასწავლეთ ეხა იცის, მაგრამ სხვენია. მამა, ხელი დაუქნიე, ხელი. დაუქნიე ხელი. კარგად. კარგად. აბა დედას მაინც დაუქნიე ხელი. არა მამა, ეხა ბევრი განათება არა და ბევრი განათებას ხედავს და მოსწიმს. ხო მამა? ხო მამა? ჩახუტება გინდა გოგო? აი მე რა საყვარელი მყავს ამას შეხედეთ, აი ამას შეხედეთ, აი ამას. დო. კაი, მიხვალ დედასთან? მამიკომ ვიდეო ჩაწეროს. მიხვალ დედასთან? ხო? ისი საყვარელად დაინტერესებდა რას აკეთებდი რა. ნო. პატარაზე მოიტაცა ვიდეო ამან. აი ეგ არ შეიძლება მამი. აჰა, ჩაძახე რამე. უთხარი რამე. ხალხს უთხარი რამე. ჩემსავით მიკროფონს გაუჩმახებ? აბა თქვი მამა. მამა. მე რომ მიყურებს ჩემი რეაქციას რო ელოდება. კაი, всё, დიდო ქალბატონო, თქვენ უკვე დიდი ქალბატონი ბრძანდებით, შეგიძლიათ დედიკოსთან გადაინაცვლოთ, დიახ. პამპერსიანი ეს. კაც რა ჩემო მეჭრა ვიდეოში. მაგრამ ძალიან საყვარელია დავეთანხმებით. არა, უშავს კაც. ჩატში გავსპამოთ ტასო და გულები. აქ რა ხდება? მე ვარ გიორგი. მოიცა. სალამი ბექა. Hello. მე ვარ გიორგი. აჰა. და უნდა გასწავლო როგორ გქონდეს ძლიერი ხელები. აბა. ესე იზამ და აი ვიცოდი გიორგი ოი სადაც გნახავი იქ ჩაკბიჩაო რასაც ქვია ძალიან საყვარელი ხარ მაგრამ შენგან ამას არ მოველოდი გიო. იმედგაცრუებული ვარ. როგორ მიმარიკროლა. შეცვლილია გამშვები სისტემა. მოიცა ხო მოყვა? არ მოყვა, არა, არ მოყვა. გული გამისკდა ხალხო. დედა არა უშავს მომავალ წელს კარგად გექნება. ეს რა არის? ნაის. როდესაც სოფლის ტუალეტიდან გამოხვედი და ჯიბეში ტელეფონს ვეღარ გრძნობ. ოი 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 ძმაო. ილოცე რომ გვერდზე ეგდოს სადმე. ჩვენ ყველას გვყავს ერთი მეგობარი, ვინც ესე გამოიყურებაო, მოიცა მართლა მასე არის. მართლა მყავს ესეთი ძმაკაცი. და სხვათა შორის ვიდეოებშიც მყავს ნაჩვენები ეგ ძმაკაცი. აი ვინც მიხვდება რომელ ძმაკაცზე მაქვს საუბარი, დაწერეთ კომენტარებში და ის იქნება ყველაზე მაგარი გამომცერი. ერთ-ერთი ყველაზე მაგარი გამომწერი. მე ბევრი მაგარი გამომწერი მყავს. როდესაც ღამის 2 საათზე მოგშივდა. ცოტას და მაგას დავემსგავსები. თუ არ შევწყვიტი ამდენი ჭამა. ანუ ჯერ კიდევ მაქვს შანსი, ხო? იკა დასტურ რა მოპარული კი არის, მაგრამ ძალიან მინდა რომ სლენდერემ ნახოს რა მოიპარე? ოპა, ჰიტას მანქანა გაეძრო? მიმები 160 პლუსდანაა გადმოღებული. ჰიტა მოიჭველი და არ რეაქტებდა ამას. უბრალოდ არ მაქვს ნანახი. ოპა, ჰიტმენა გაეძრო. ნაის გრაფიკა. აუ, რა მხელო ვიბრაცია აქ. Silk. რომ მაგარია? პირამიდებში უნდა შეაღწიოს ჰიტამ. დავაი, მაინტერესებს. ჩავუჯექით. აქ მე ვიქნები? ჯითუჯი გაეძრო! ხო არ ღადაო! ძალიან მაგარი გრაფიკაა. და სპანჯბობის ფუთსთეფსი. მიდი ჰიტმენ. მეთქი მოკვდა გვარი გამისკდა. ჯითუჯი რაღაც კარგად გამოიყურებ. ვინ ხარ? ვინ ხარ? კარგი იყოს მომეწონა საუნდი. 160 IQ. ნაის! მოკლა. არ არის საჭირო. მაგარია. სადღაც მეც გავეზრები, ხო და ძალიან პატარა ვიქნები ალბათ. Send him 2-3 years, Dagestan and forget. ვფსო, ეგ არის. შეაღწია. რა მაგარი ანიმაციაა, მეც გამიჩალიჩეთ ეგეთი რამე რა. ეს რა ვიზად რაღაცა ტრიალებდა რატო? აა, ვიზას play card-ი, ოკეი. ანუ ინტეგრაცია თან სარეკლამო რა, აღოდ ჩემი სპონსორი არის. ოკეი. ინდიანა ჯონსი სუნი მცემს. აუ არა, ფეხების ხმა მაგარია იმე. რა მოგივიდა ბიჭო? ძალიან მაგარი გაკეთებულია ხო არ მეღადავებით. ოპა, კიდე მაფიოზები გაეძვნენ. ოპელი სლენდერ 100, რა თქმა უნდა. არასწორი ოპელია, მაგრამ არა უშავს. ნაის, წავედით იტმენ. გამისწორდა. მეც ვიყავი. The end. Nice. მეც ვიყავი ამ ვიდეოში, ძალიან გამიხარდა. ბრავო. მილიარდი მიმქულა ამის შემქმნელს. მიმები 160 პლუსი არის ჰიტას გვერდი ვინც არ იცის და გადადით მანდაც დაპოსტეთ მიმები და ჰიტას ვიდეოში აღმოჩნდებით თუ გაგიმართლათ. როცა დისკებში 950 დოლარი გადაიხადე და მშობლებმა სახლიდან გამოგაგდეს. 100%-იანი ღირს? ღირს, იდეალური ინვესტიცია. ოპა. საღოლ ჩაეთვალა. სულ აღარ აინტერესებს საკაურობა გადაჭრათო კი. ჩემი მესაკის ადამიანები და მე. მერწმუნეთ ორივე შემთხვევაში ძალიან ბედნიერი ბრძანდებით. როდესაც მაღაზიაში ხარ და უეცრად ვიღაც ნაცნობს მოკარი თვალი. ბიჭო, მარტო მე მეგონა რომ ასეთი ვიყავი. ნაცნობებო არ მიწყინოთ. ვიღაც ვიდეოს ბოლოში აკეთებს საუკეთესო მომენტს. ბექა ძალიან კარგი მიმია. დიდხნიანი ვიდეოები არ მომწონს, რა ვქნა. ვერ ჩავსვავ დიდხნიან ვიდეოს. ანუ დაახლოებით ვიცი ბოლოში რა იქნება და აღარ ვაჩვენებ. If that makes sense. კი არა და ცუდი ბიჭი ხარ ბექა, უნდა აჩვენო ბოლომდე ხოლმე, მაგრამ თუ ძალიან დიდი ვიდეოა, ბოლომდე ვერ ვაჩვენებ ხოლმე. გააჩნია როგორი საინტერესო და როგორ ჩამითრევს, ეს ხო ჩემი რეაქცია არის, ანუ მე როგორც მინდა ისე განვიხილავ. ボカちゃんが教えてくれたいろんな見た目になれるアプリなんだって。どれどれ。 გეთანხმებით 100%-ით ჩემო კარგებო, ჯიგრები ხართ, ეგრე აგრესიულობაც არაა საჭირო. ედითების საუნდებს ვერ პოსტავ. ოპა. 3-0, 4-0, 5-0, 6-0. ჯემალა სახალიც მაკაცი როკი, მშვიდობა. ჯემალა სახალიც მაკაცია ხალხო ეს. როკ ჯემალა. ლამბორჯინი, ლამბორგინი, ლამბორჯინი თუ ლამბორგინი, ლამბორჯინი, ლამბორგინი, ლამბორგინი იტალიელები იძახიან ხო ლამბორგინის. ჩვენ ლამბორჯინის ვიძახით. ურუსი სპიდის რაღაცა ამონაარდი გაეძრო ერთი წუთი და 11 წამია. აი, რო არ მოგწონთ რა ვიდეოებს ბოლომდე რო არ უყურებ. აი, ბოლომდე უყუროთ. Get out of my way. Like I'm ass at Fortnite. Shut your მე და სპიდი რეაქციებში ვგავართ? არა, სპიდი უარესია. Turn me up. ეს რას თამაშობს? მშვიდობა გაგძმაო. კაი სპიდ. You see my ass shake? Yes. You like that? No. Why? Small Small criminal. აა სპიდი მაგარია ძმაო. Smooth criminal, smooth criminal. Michael Jackson, უცებ ჯექსონად რო გადაიქცა საღოლ. coming out of my place. Hey, don't stay there now. თან მამას გვერდზეა, ხო? მამამისია ეს არა? <laughs> როგორ ჩააწევინა ხელი? სლენდერ ასეთი გახდება თუ ნერვების მომშლელ თამაშებს თავი არ დაანებავ. მოგეწონათ ახლა ამ ვიდეოს ბოლომდე რო უყურეთ? დამიწერეთ კომენტარებში. ხელოვნური ინტელექტი რატომ მგონია? Rola. Hola, tae, hu. ლეგენდა კაცი გაეძრო. ნაის. მე როცა სახლში ვბრუნდები ნებისმიერი ადგილიდან. დაიცადე გაიზარდო. როდესაც განაცხადში იტყუები, მაგრამ მაინც იღებ სამსახურს. კარგია. როდესაც სტუმრებს ხუთჯერ ჩაურთე სიმღერა გზა დაგვილოცე და მაინც არ მიდი. ამ დროს სადგრძელოს ამბობთ ესეც თუ სუფრა გაქვთ გაშლილი. როგორც მოსვლით გაგვახარეთ, ასე წასვლით გაგვახარეო და ვსიო, აღარავის არ აქვს იქ დარჩენის სურვილი. ჯოხიან ნაყინს აქვს სხვადასხვა ეტაპი. აუგემრიელია, ეს ნაწილი მაგარია, ჯანდაბა მალე დამთავრდება და წავიდა ბობერკურვა რეჟიმი. როცა დედამ გითხრა გასუქდიო და შენი რეაქცია. ე ბექა. აქ ვარ სამსახურში. ვმუშაობდი IT-თ. სკოლების IT მენეჯერი ვიყავი. და გეტყვით ასევე რომელი სკოლების IT მენეჯერი ვიყავი. იქაურ IT ინფრასტრუქტურას ვაგვარებდი, იქაურ პრობლემებს, ასე ვთქვათ, IT ინფრასტრუქტურას რაც ეხებოდა. ეს იყო პირველი ექსპერიმენტული, ვიცი ბევრი დადიხართ მანდ, პრესტიჟული სკოლაა ერთ-ერთი. 122, რომელიც ძალიან მიყვარს, 126 და 151. ამ სკოლებში ვინც ხართ, ვინც დადიხართ, დამიკომენტარეთ. ერთ დროს სლენდერა თქვენი IT იყო, დიახ. ქუთაისში ნიკეას ქუჩაზე სტადიონის ღობე დასკოჩეს. ჩვენიერი გამოსავალი, ძმაო, არავინ არ უკეთებდა და ბურთი აღარ გადავარდება. ბრავო ქუთაისი. ტყემალი აღარაა ბოთლში, მე და ტყემლის ბოთლი. ნაის. ტარარარარარარა. ინტროს მუსიკა. ქული გამისკდა. ოკეი, ნაის ინტრო. დღევანდელი ვიდეოს სპონსორია ელიტმობი. ორიგინალი ტელეფონები ყველაზე დაბალ ფასად. ამერიკიდან. იო. გამარჯობა ფექა, მე ძალიან მიყვარხარ და აი დაახლოებით 95 წელია გიყურებ. აი მართლა. გულწრფელად გეუბნები და სოფიო ქვია. ოპა! წევიდა. ჩვენი ბითის ქოვერია. ბექა იწვა ლოგიში. იო. არ აწუხებდა ბალიში. ე. შეხეთქა ბევრი არაყი. ამოღო თავი ვანაში. ე. ბრავო სოფიო. ხელებია, ფეხებია, წვერებია. იო, ნაის. ბოლომდე ვერ უყურებდი, მაგდენი დრო არ გვაქვს, მაგრამ სოფიო ბრავო. როგორც მიხვდით, სოფომ მთლიანად იმღერა და ახლა ვთქვა, ნახოთ რის თქმა უნდა. აი ძალიან მიყვარხარ, აი გულწრფელად გეუბნები, რომ აი ძალიან მიყვარხარ, გულში ხარ, აი აქ ხარ და დედა ძალიან აი ძალიან ბევრი დახატული შენ რაღაცეებზე და ძალიან ბევრი რაღაცები მაქვს გამოგზავნილი. მინდა რომ დაგემშვიდობო. აი ძალიან მიყვარხარ. კარგად. მეც მიყვარხარ. აუ რა საყვარელი არ შემიძლია მეც დავასრულოთ. და ჩემდასაც უნდა რომ დაგემშვიდოს და რაღაცები გითხრას. აბა აბა და ისმენთ. უი მე გული გამისკდა. თან დამფრენქა! რა არ შეიძლება ასე. მე შეგეშინდა. არა, ძალიან საყვარელია ბიჭო, ხო არ ღადაობ. იმენა გავწითლდი. მადლობა დიდი, სოფიო, ძალიან მაგარი ხარ. გულები სოფიოს, უეჭველი. ეს ვიცი. Oh my god! ზუსტად ეგრე ვთქვი თამაშში. Oh my god! 98.7%-იანი accuracy. მაგ დონის სიზუსტით რა ხო ხვდებით? პიოვი როცა სახლში საჭმელი არ არის. გემრიელი მაუსი კია. აუზი ფერას ვიდე. ძმაკაცი დალი ერთ ჭიქ არაფერს გიზავს და ერთ ჭიქის მერე. ერთი წამით. შენ ძალიან მეცნობი დედას ფიცა ვარ. მაგარი კაცია ზიფერა. ნერვოზი და ნევროზი. ნევროზი ვთქვი? არ მახსოვს. ვაიმე ეს რა გააძლერთ ბიჭო, ხო არ მეღადავებით? ანუ ბავშვობის ფოტოები კი ვიცი რომ ნანახი გაქვთ, მაგრამ აი ეს საიდან გააზრეთ? აი ეს ამასთან წვდომა ვინ მოგცათ? აქ ვარ 13-ის? ხო, მგონი 13-ის ვარ აქ. რომ მაგარ ჯანზე ვარ, ხო ხედავთ იმენა, ფორმას არ ვკარგავ. ცოტა მოვსუქდი მერე რა. აა უკან ჩემი ოთახი არის და აქ მაფიის ქუდი მიკიდია, აქ ხო არ ღადაობთ. მართლა ეგ არის. საიდან სად? მართლა მაფიის ქუდი ეკიდა. ანუ მაფიაზე როგორი ქუდებიც გვაქვს ეგეთი. ხო არ ღადაობთ. აქაც ბიჭო, აქაც. ბიჩნი გაურელები ცხოვრობენ აქ, დიახ. იმედია ამაზე სტრაიკი არაა, ხო? YouTube ადგილია ჩვეულებრივი. ხო და სასტავ გავედით მიმების ამ ეპიზოდის ბოლოშიც, იმედია მოგეწონათ, მევასებით, ჯიგრები ხართ, ძალიან მიყვარხართ. ყველას დიდი მადლობა ვინც დაპოსტეთ მიმები ჩვენს ჯგუფში. ვისაც გნებავთ დაპოსტვა, ლინკი აღწერაში არის ჩვენი Facebook ჯგუფის. მადლობა პოსტების მოდერატორებს, კერძოდ ირაკლის და რეზის, ორი მყავს. ორივეს ძალიან დიდი მადლობა. არც ვთხოვ რომ დაადასტურონ ან არ დაადასტურონ, მაგრამ უბრალოდ ევაზებათ სქროლო, ალბათ მიმების და ადასტურებენ. გაუსპამოთ გულები რეზის და ირაკლის. ახლა კი ჩემი წასვლის დროა, საქმეები მაქვს ძალიან ბევრი. დიდი მადლობა რომ მოყურეთ ამ ვიდეოს ბოლომდე, გამოიწერეთ არხი თუ ახალი ბრძანდებით, დაალაიქეთ, დააკომენტარეთ, დისლაიქი დატოვეთ, მე კიდე გნახავთ შემდეგში. მადლობა კიდევ ერთხელ ყველას და.